ფილდგარეთა ფორმები არტო ისე ცოტა არის საზოგადოებისთვის ნაკლებად არის ცნობილი ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა საზოგადოება თვლის რომ ასოცირებულია ტუბერკულოზი და ფილდვი და თითქოს და მის გარეშ მის გარდა სხვა ორგანოები არ შეიძლება დაინტერესებული იყოს ამ პრობლემით არადა სტატისტიკური მაჩვენებელი სხვას გვიჩვენებს როცა 20%-ში მთელი ახალი შემთხვევების ტუბერკულოზი დაავადების ახალი შემთხვევების 20% მოდის ფილდგარეთა ფორმებზე და რომელი არის ეს ორგანოთა სისტემები რომელთაც არის დაინტერესებული ეს არის შარცასქესო სისტემა რომელიც სპეციალისტი გახლავართ ძვალსახსროვანი სისტემა კუჭნაცლავის ტრაქტი გინეკოლოგიური სფერო თავზურდვენის სივრცე ასე ვთქვათ ნერვული სისტემა ლიმფური სისტემა სადაც ყველაზე ხშირად ხდება ტუბერკულოზური შემთხვევები.